CNN-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ორი დღის წინ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა სანქციების მეათე პაკეტზე ისაუბრა. Როგორც ევროკომისიის ხელმძღვანელი აცხადებს, სანქციების მეათე რაუნდში ევროკავშირი შეეცდება ხვრელები ამოავსოს, რათა სანქცირებული პროდუქცია რუსეთში ვერ მოხვდეს. Მსურს სანქციებზე კითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ სანქციები დააწესეთ რუსეთის წინააღმდეგ, თუმცა ჩვენ გვესმის და დარწმუნებულები ვართ, თქვენ გსმენიათ იმის შესახებ, რომ სანქციების მიუხედავად სანქცირებული საქონელი რუსეთში აღწევს. Ბოლო ცნობების მიხედვით განსაკუთრებით საქართველოს გავლით. Როგორ უნდა შეჩერდეს ეს პროცესი? Კითხა CNN-ის ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა ჟურნალისტმა ქრისტიან ამანპურმა ფონ დერ ლაიენს. Დიახ, სანქციები რუსეთს 9 რაუნდად დაუწესეთ და ისინი მტკივნეულია რუსეთის ეკონომიკისთვის და ქვეყანაში თანამედროვე ტექნოლოგიების დეფიციტს განიცდიან. Სანქციები მუშაობს, თუმცა სანქციების გვერდის ავლის მცდელობას ვხედავთ და ეს მიუღებელია. Უკვე განვაცხადეთ, რომ სია შეიქმნება იმ ადამიანების, რომლებიც ამ ტექნოლოგიებსა და პროდუქტს ევროკავშირისგან იღებენ და რუსეთში შეაქვთ. სანქციების მეათე პაკეტი ძირითადად ფოკუსირებული იქნება ამ ხვრელების ამოვსებაზე, ანუ დიდი გავლენა ექნება მათზე, ვინც ევროკავშირის სანქციებს გვერდს უვლის. მეათე პაკეტი სწორედ ამაზე იქნება, განაცხადა ევროკომისიის პრეზიდენტმა. დღემდე ბოლომდე არ ვიცით, რომელ სანქციებს არის შეერთებული საქართველო და რომელს არა. ყველაფერი გაცილებით უფრო ნათელია საფინანსო სექტორის შემთხვევაში. აქ საქართველოს ეროვნული ბანკი პროაქტიულად ცდილობს ყველა საერთაშორისო სანქციას ზედმიწევნით ზუსტად დაიცვას. Რას შეიძლება ნიშნავდეს საქართველოსთვის ასეთი საერთაშორისო აღქმა? ქრისტიან ამანპური ერთი ჩვეულებრივი ჟურნალისტი ნამდვილად არ არის, არც CNN-ია ხელწამოსაკრავი არხი, და საით მიდივართ. ჩვენი სტუმრები არიან კორნელი კაკაჩია და კახა გოგოლაშვილი. მე მათ ახლა თხოვ, რომ ისინი შემოვიდნენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონებო, და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Პირველ რიგში მინდა, რომ ვისაუბროთ იმაზე, რაც მე ვთქვი, დღემდე თუ არის გასაგები, ვთქვათ, რა ტიპის სანქციებს ვართ მიერთებულები, რა ტიპის სანქციებს არ ვართ მიერთებულები და საერთოდ საქართველოს დამოკიდებულება კაფიო როგორი არის სანქციებთან მიმართებით. ბატონო კახა, თქვენგან დავიწყებთ და მერე ბატონო. Ну, ჯერჯერობით ჩვენ მიერთებული ვართ ოფიციალურად მხოლოდ იმ სანქციებს, რომელიც იყო დაწესებული თავის დროზე ყირიმთან მიმართებაში, ანუ ყირიმთან ვაჭრობას საქართველოს გავლით ვერ მოახერხებენ. Მაგრამ რაც შეეხება აი 24 თებერვლის შემდეგ აგრესიის შემდეგ აი ამ სანქციების 9 პაკეტს ოფიციალურად არც ერთზე მიერთებული არ ვართ. Უბრალოდ საბანკო სფეროს რაც შეეხება, იქ იმდენად ასე ვთქვათ, ურთიერთდამოკიდებულია ეს გადარიცხვების საკითხები, ესე საბანკო ოპერაციების და ამ შემდეგ, რომ შეუძლებელია საქართველო ახორციელებს საერთაშორისო საბანკო სისტემის ასე ვთქვათ დახმარებით თავის გადარიცხვებს და თავის ასე ვთქვათ ოპერაციებს, ფინანსურ ოპერაციებს. ამიტომ სხვანაირად უბრალოდ არ გამოვა და ძირითადად ამის გამო ჩვენ ვართ შეერთება. რაც შეეხება დანარჩენს, მაგალითად ორმაგი დანიშნულების ტვირთების გატარება საქართველოს მეშვეობით, ჩვენთვის რამდენადაც ცნობილი არ ხდება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვართ სანქციებს მიერთებული, ჩვენი საბაჟო არ ატარებს ესეთ სახის ტვირთებს და ატყობინებს კიდევაც, ესე ვთქვათ, გემებს, რომელიც აპირებენ, მაგ იყო შემთხვევები, როდესაც გემები აპირებდნენ საქართველოს პორტებში შემოსვლას და მათ შეატყობინეს, რომ არ შეუშვებენ. მე ვფიქრობ, რომ ესეთი მიდგომა შეიძლება არც არის სწორი ლეგალურად, იმიტომ რომ თუ არახარ სანქციებს შეერთებული, მაშინ რატო უგზავნო გემს შემოსვლას, ხო? მაგრამ მეორეც ხო გასაგებია, რომ ეს სანქცირებულია ევროპაში, ეს ევროპაში შეერთებული შტატების მიერ და კოალიციის სხვა წევრების მიერ სანქცირებულია, ამიტომ პოლიტიკურად ალბათ სწორად ვაკეთებთ ამას, მაგრამ საჭირო ალბათ ლეგალურადაც, რომ სწორად გახორციელდეს ეს. მადლობა ბატონო კახა, მოგიბრუნდებით. ბატონო კორნელი, თქვენ გახსოვთ, რომ როდესაც ამ საერთაშორისო სანქციებთან მიერთებაზე დაიწყო საუბარი, ხელისუფლებამ როგორი სპინი მოუძებნა, ესე ვთქვათ, ამ თემას და ამბობდა, რომ საქართველო არ დააწესებს ახალი ტიპის სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. სანქციებთან მიერთება და სანქციების დაწესება ერთი და იგივე პროცესია და ზოგადად რას ნიშნავს და რატომ არის მნიშვნელოვანი ან არ არის მნიშვნელოვანი ამ სანქციების ნაწილი იყოს საქართველო ფორმალურად და ოფიციალურად? Ანუ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ რა არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტი. საქართველოს ოფიციალ
radicalurat gazgarebuli da konstitucijaši chatserili aris isros chveni prioriteti aris euroatlantikur sirtsis sirtsishi gazevrianeba da nu vicit ro chva jer ara vot kandidati kveqana magram sotkot aspiranti kveqana vart kho ai am momentchi chventvis zalian mishnolovania ro viqot ase tkvat unisonshi evropis sagareo da usaptkhobis politikastan romlis natsila da chven moviazdebit da tu gadavkhedat bolo tslebis bolo atsdoli statistika zalian zigzagebi qoks anu khan ragatseebs uertebit khan ragatseebs ar uertebit da ese sherchevita dari im mashin rodesats sakartvelos nair kveqanas mitumetis im momentchi rodesats dges ais ukrainashe tsashineli omi aris chirdeba gadatsqvitos ra tipis sagareo politica s-a zarmat cu un girebule bizet de paseul bizet de cu atat dar nu bilu sagare politica s-tu ai sit cu atat neutralitate este begrețul de pragmatism izda real politica s politica s romelit a cuven situația și arit zalien sahi pato imi teorom am înșele bagamu tios cu atat izolația cu atat cu un mizne biden dașore bada mi tu mete simfonze rodesat cu un xanda xanda este ce gizne ba citeba aramartos a zugado bășe aramit cu un spartni ore fșitro sa cartuelos xeli supleba atare begrețul de limitmas nebis politica s rusetis xeli supleba stat da ai sam sancțiile bisponze, ყველასთვის გაუგებარია საქართველოს რატორდაც ესა მესმის რო ხოლმე რაღაც პერსონალურად შეჩვა ჩვენი ქვეყნისთვის შეიძლება ეს არ იყოს მომგებიანი მაგრამ არ ამგონია რომ სხვა ქვეყნებისთვის ეს მომგებიანი იყოს ხო იგივე ესტონეთისთვის ლატვიისთვის ან სხვა ქვეყნებმა რომელიც დააწესეს იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის რაზე უბრალოდ დიდი სურათი რომ ნახო თუ რუსეთმა გაიმარჯვა ამ ომში ხო ეს აუცილებლად შეეხება საქართველოს მის დამოუკიდებლობას, ტერიტორიულ მთლიანობას და ყველაფერს. ასევე უყურებენ სხვა ქვეყნები, ხო, იგივე ესტონეთი, პოლონეთი, სხვა ქვეყნები, რომელსაც დააწესეს ეს. Და მე არ მაქვს ეს შეგრძნება, რომ საქართველოში ჩვენ და განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენლებს ეს აქვთ გასიგრძეგანებული და ისინი ამას უყურებენ, როგორც აი ტრანსაქციონალურ რაღაც სიტუაციას, საიდან შეიძლება ხელის მოთმობა და მაგალითისთვის მაგათ ხშირად იყენებენ აი თურქეთის მაგალითს. თურქეთი დიდი სახელმწიფოა, მას შეუძლია მისი თავის ფუფუნება მისცეს, რომ აი ესეთი პოლიტიკა გაატაროს, ხო? Magram, საქართველოს ნაი ქვეყანას, რომელიც დამოკიდებულია დასავლეთზე და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებზე ვართ ბევრი რაღაცი დამოკიდებული და მითუმეტეს იმ მიზნებიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს, ეს არის ძალიან სახიფათო და სარისკო გადაწყვეტილება. მესმის პრაგმატიზმის პოლიტიკა ახსენა ბატონმა კორნელიმ, ბატონო კახა, პრაგმატიზმის პოლიტიკა რაში, რა მიმართულებით, ხომ თქვა ეკონომიკურ ნაწილში ლავროვმა შეგვახსენა, ხომ 10%-იანი ეკონომიკური ზრდა ჩვენს გამოგაქვთო. Და თქვა ახალი არ არის ხომ ანუ ფიჩმა თავის დროზე თქვა საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ რომ თქვა დადებითი შოკი ჰქონია ამ ომმა საქართველოზე შემდგომ სტანდარდ ენდ პურსმა თქვა რომ ეს იყო ომი აღმოჩნდა ბუსტერი საქართველოს ეკონომიკისთვის პრაგმატიზმის პოლიტიკა შეიძლება უწოდოთ იმას რაც დღეს ხდება ესე თქვა პოლიტიკურ დონეზე რუსეთთან მიმართებით ამ ომში სადაც თეთრი და შავი ძალიან აშკარად ჩანს Nu, pragmatism ar შეიძლება იყოს მოკლევადიანი და თუ პრაგმატიზმია საუბარი, მაშინ განსხვავება არ არის, ეს თქვა ამ შემთხვევაში არავითარი წინააღმდეგობა არ არის, იმას შორის გაატარებ პრაგმატულ პოლიტიკას თუ გაატარებ ფასეულობებზე და ეს თქვა მაგალითად დემოკრატიულ სამყაროსთან ინტეგრაციის მიმართულებით თქვა პოლიტიკას. Ინტეგრაციაზე მიმართულ პოლიტიკას. ხო, იმიტომ რომ ესეც პრაგმატიზმია, როდესაც შენ ფიქრობ იმაზე, რომ სად ჯობია, რომ ქვეყანა მიცხოვროს მაგალითად 10 წლის შემდეგ, ან 20 წლის შემდეგ, ან რა ეკონომიკური ურთიერთობები ჯობია, რომ ჩვენ გქონდეს. საიდან მოდის ტექნოლოგიები, საიდან მოდის განათლება, საიდან მოდის თანამედროვე, ასე ვთქვათ, თუგნებად ბიზნეს ნოუ-ჰაუ და ასე შემდეგ. Ანუ განვითარება საიდან მოდის? განვითარება მოდის ევროატლანტიკური სივრციდან. Და ჩვენ რაც უფრო ახლო ვიქნებით მასთან, მით უფრო პრაგმატულიც იქნება ეს. არა მარტო რაც მორალურად იქნება სწორი და თუ პოლიტიკაში თუ მორალი არსებობს, ჩემისთვის არსებობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ნებისმიერ შემთხვევაში აქ განსხვავება არ არის. ამიტომ ის პოლიტიკა, რომელიც თქვა დღეს ითვლება თითქოს პრაგმატულად, აი რუსეთთან მაგალითად ეს მჭიდრო ურთიერთობების განვითარებაზე შეიძლება აღმოჩნდეს დამანგრევლად მომავალში. შეიძლება ჩვენ მაღალი რეიტინგები მოგცენ, იმიტომ რომ სწრაფად ვითარდება ეკონომიკა, ნუ ფულადი ეს თქვა შემოდინება მოხდა კაპიტალების, ხო, მაგრამ სად მოხდა, რომელ სექტორებში მოხდა, ხო, ეს რეალურად მოხდა ისეთ სექტორებში, რომლის გამო მულტიპლიკაციაც მოხდება და შემდეგ ეს თქვა ეს გამოიწევს ეკონომიკის ზრდას უკვე სხვა სექტორებში, ხო, არა, ძირითადად ჩვენ ვიცით კარგად სადაც ხდება, ანუ შესყიდვა მაგალითად მიწების შესყიდვა real estate-ი ეგრეთ წოდებული, ანუ უძრავი ქონების და ასე შემდეგ. ამიტომ მე ეჭვი მეპარება რომ ეს პოლიტიკა იყოს პრაგმატული.
pragmatuli tumțari, e sari moglevadie în perspectivă și pragmatuli. Ai, is amunariti sau bridan, să tot interviu dan, Calvadon von der Leyen, tan, Cristian Amanpuriscom, ai, ra, icoetebanu, ra, canscoba, dacrciat, tot Ursula von der Leyen, is asuhidan. Rom, să tot man, sakartuelos, temis accentireba, man, armoahtina, diplomatiuri, pasuhi gassa. Rari ai am asuk și examnil, raundați ai kithos, sorad, heli suplema. Nu, prostorat pasuk și care asuk și argat semeși, am șut hoașho. Nu, mem gonierom, tavistavat, urolt arsebov, ragat, este ca teiciu ebi, de ragat sau barim, ne magram. Aram gonierom, Eurocomisia scondes, ragat, ganzra, homainsob, sakartuelos dauce, sos, rogurs, cu eganas, raime, sahi, sancțiebi. Es practicul, at gamorit, schule, mitor, sakartuelo aris. Tu coșeșcuaneli că partoare bispăcetici da, es damazienele belicne, vădăm tineret să cartoare să integrați istoriei eurocaușerici da, esu că marto este tu cât normativul ida răgat este tu transformațiul îmi zne vidan că erga undi nereu eurocaușerici da, rusa cartoare da aratit că eurocaușerici integrați da, zare amit geopoliticuri îmi zne vidan atu că magram arări gamorit schuliro garcoul tu cât companie este garcoul fizicur pe ireps romle bist tu cât ichne bine șepșinul neșe Bari în șepcine uli, adgana, dar spune Bulivarom, sa e tașorisă, da zurba, mușob, sa le neactivură, tam este tia de meni, bisca muluneze. Și el va avea multe stragați companie, bide, ragați fizicuri, bide, bide, omle, bide, si, cu înceartule, bide, este tia și operație, și maciori și el va uscoi, bide, smocala, ca e bide, omle, bide, sa cartuelo și aria neha rezidente, bat, mauleni, lida, și el va este operație, și monațiile, bine, amitom, matmimar, sancție, bide, au să vedeți este ba. Așa rom, sakartuelos mimart, ce îmi pare barom, tu gneba tu give, cu atim sau brebidan gaunde, romenii trebuie să trăvi, dar se obse, euro ca și institut epși, să ai tot să ne bară, sakartuelos tu și sancțiile vizitat se se bază. Madloba, am pasuh, este vorba de un cornel, cu un ganat mă ovis, menam kitwaze, pasuh, sta mereu dna u ca ușalo, ta izah kme biste mai ramdena de mișnolova, nu e zogada. Ibatam, nu, princip și dau i tahui, vadun ca hasro, nu, gergerul pute să-ți arăt concretul pacti, arăt să cartoți de mine, nu dacă ce ore bizdoneze arsebops, tundați în New York Times statia și are o concretul, dacă concretul pacti, cum să șeile văd că trebuie să gamuchi de bani reagireba, magram, este ar nici neapsuro, este șeile văd cu susa puzul. Am tot ce în zalie, am trebuit la Dunai, pentru că asta cu tot heli supleba, rodi să se set mame, blur, dacă politica sa tare, smitumete să ai tot am rusa, dismohala, kebis, rauci, sa cu tare business, ce mosla, romli sa se vecnie în socialul economicul საფრთხოების რისკებს რომელიც ნაკლებად და გათვლილი და ჩვენი ხანდახან ესე შევაბეჭდილი მარჩება რომ ხელისუფლება უბრალოდ ფიქრობს მოკლევადიან რაღაც მოგებაზე ხო თქვა იგივე აი თქვა ეს 10%-იანი და რაღაც მაგრამ არ უყურებს საშუალოვადიან და გრძელვადიან რისკებს რომელიც შეიძლება იგივე პროცესებმა გამოიწვიოს ხო მათ შორის სხვადასხვა კუთხით და ნუ ჩვენ ამაზე თქვა პოლიტიკის დოკუმენტი დავწერეთ და იქ კონკრეტულად არის საუბარი ამ თემებზე და აი აქ არის საჭირო რომ რაღაცნაირად თვითონ საზოგადოებაც ჩაერთოს და ეს არ უნდა იყოს მაინდამაინც ევროკავშირის და სხვა თქვა რაღაც ინსტიტუტებმა კი არ უნდა გვითხრან რომ ესე არის საჭირო არამედ ჩვენ თვითონაც იგივე სამოქალაქო საზოგადოება აკადემიურმა წერებმა ცოტა მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ რამდენად სწორად მიდის ასე თქვა რამდენად სწორად ატარებს თქვა საქართველოს საგარეო პოლიტიკას განსაკუთრებით ევროპასთან მიმართებაში იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი აქ თუ შეკითხვები გაჩნდა თქვა საქართველოს არ ვიცი რაღაც ორსკამზე ჯდომასთან დაკავშირებით ან რაღაცა ეს სერიოზულად დააზიანებს ჩვენს მომავალ ევროპულ პერსპექტივას. კი, აი და იმ 12 პირობის შესრულებასაც ზოგჯერ ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ რაღაცნაირად სრული კონტექსტიდან ამოვარდნილად ვუყურებთ, რომ თითქოს ევროკავშირი ახლა იმ წიჩკებს დაითვლის ეგრო წოდებულს, თქვა, სად რა შევასრულეთ და სად რა ჰარმონიზაცია გავატარეთ. ხომ, ამიტომ აი ამ აღქმების მნიშვნელობაზეც მინდა რომ კომენტარი გავაკეთო, იმიტომ რომ ძირითადი არგუმენტი ხელისუფლების რაც მოდის, ესე ვთქვათ, ნუ გარდა იმისა, რომ ქრისტიან ამანპური, ესე ვთქვათ, ისეთი ჟურნალისტია, რომელიც გადაუმოწმებელ ფაქტებს ავრცელებს, ამას თუ არ ამ კომენტარებს თუ არ ჩავთვლით და სერიოზულად არ მივიღებთ, თითქოს ეს ფაქტები არ არის, ფაქტები არ არსებობს და ნუ ხა ეს აღქმების გავრცელება მერე რა მოხდა, მაგრამ მერე რა მოხდა აღქმების გავრცელება ამ შექმნილ ვითარებაში. კი ბატონო, აი ბატონო, კახა და მე ერთად ვიყავით რამდენიმე თვის უკან ხელისუფლების წარმომადგენლებთან რაღაც ერთ ევროკავშირში
Ahmetan dakavshirebit temeze da zustad mandi iqo saubari rom Ahmetan dakavshirebit da mat kondat eseti pozitsia zogadad ro es akmebia da faktebi ar aris magram es akme magram es imas arnishnos ro rakhan akmebi arsebobs amas ar unda pasuqi da dapikreba imito ro akmebi saidan chteba es akmebi kho ragats politikas atarev an ragatsas aketeb iset ragatsas romelits garkveul echobs badebs kho anu es kho ar khteba tavisit sva ragatsebze rato ar aris es akmebi kho ese gi ra etqoba ragatsas arastorad vaketeb gansakutobs sagare politikis tozazis da ak rotsa saubari aris akmebze zan tkhilad unda viqot imito ro titouli tvkat nabiji romelits romsa sakartvelot gams gansakutrebit am 12 punktan dakavshirebs romelits eurokavshirma mista sakartvelos es ari zalyan mishnolovani da khandakhan ari eseti shtabishleba ro khelisufleba fikrobs ro ai gretsodebuli geopolitikuri saketkhit dafaros anu mas miachnia ro ai tvkat es kabelis tema raga shavizgvit da am kidero sakartvelos mishnolovani akit ragats es shua de erpnis ragats temebit mains eurokavshiri izulebuli gakhteba ro sakartvelo nu miigebs tvkat kandidatis status ese ari ძალიან მთხელად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ბატონ კახა ამაზე უფრო კარგად ილაპარაკებს, იმიტომ რომ ევროკავშირი არის ნორმატიული, ასე ვთქვათ, აქტორი, ხო? Და იმის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იგივე დემოკრატიის მდგომარეობა ქვეყანაში და მით უმეტეს იმ მაგალითზე, როდესაც მათ აქვს ძალიან ძიმე გამოცდილება უნგრეთის, ხო? Და არავის არ სურთ, რომ ასე ვთქვათ, კიდევ ახალი უნგრეთი მიიღონ ევროკავშირში და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ყურადღება უნდა მიექცეთ ჩვენი მხრიდან. Კი, 12 პირობასთან დაკავშირებით თქვენთანაც იგივე კითხვა მექნება ბატონო კახა და ზუსტად აი ეს ვთქვათ მოქალაქის ჩართულობა და საზოგადოების ჩართულობა და რა შთაბეჭდილება რჩება აი რიგით მოქალაქეს, როდესაც უყურებს ვთქვათ მთავრობას, რომელიც ერთი ხელით ვთქვათ რიგ შემთხვევებში საკმაოდ უხეში სიტყვებით მოიხსენიებს დასავლეთს და მეორეს მხრივ საუბრობს აი ამ გეოსტრატეგიულ მნიშვნელობის მქონე პროექტებზე, იგივე კაბელის პროექტზე, შუა დერეფნის განვითარებაზე და ასე შემდეგ. Nu, vinca cu ideea că au făcut eurocapșiri politice dinamice, ცვლილებას, გაფართოების politicas, cu lipsa unor șefi, care ar fi cei mai strâm, eurocapșiri și mi-au hedat, am geopoliticuri vitare, biseda mi-au hedat, am regiunul, regiunul și arsebul, am camuțoiul, biseda, saptul, biseda, camuțoiul, biseda, irichit, adzilierebs, politicuri criteriu, mi-smișnulebas, anu. Democrația და politicuri instituții stabilurobis savalde bulo este cat criteriu mis mișnul obas gapartuibis proces. Anu შეუძლებელია ევროკავშირში გაფართოება, თუ შენ არ ხარ დემოკრატიული სახელმწიფო, თუ შენთან იღვევა ადამიანის უფლებები, თუ შენთან კანონის უზენაესობა არ არის უმაღლეს დონეზე, ვთქვათ, არჩევნები თუ ყალბდება ან ასე შემდეგ, შეუძლებელია რომ ევროკავშირში გაწევრიანდე. Მაგრამ გამომდინარე ზუსტად იქიდან რომ დღეს არის შექმნილი ესეთი ვითარება და ევროკავშირის გახდა უფრო გეოპოლიტიკური თავის საგარეო პოლიტიკაში, უბრალოდ აქედან გამომდინარე შემუშავდეს შეიძლება ახალი მოდუს ვივენდი საქართველოს მიმართაც. Modus vivendi, რაც ნიშნავს, ვთქვათ, თანა არსებობის ფორმულას. Ისეთივე, როგორც შემუშავდა მაგალითად ზოგიერთ ქვეყნებთან, ავიღოთ მაგალითად აზერბაიჯანის მაგალითი. აზერბაიჯანთანაც ძალიან კარგი ურთიერთობები განვითარდება, იგივე კაბელი, იგივე ნავთობით, ვაჭრობა, იგივე გაზით და ასე შემდეგ და ენერგეტიკული და ხო, და ყველანაირად ვითარდება და განვითარდება და ევროკავშირისთვის აზერბაიჯანი იქნება ყოველთვის დარჩება, ნუ სანამ ინტერესი არსებობს, დარჩება პარტნიორად, ძალიან ახლო პარტნიორად და იქნება ეს ვაჭრობა და ურთიერთობა, მაგრამ მას არ ექნება არავითარი პერსპექტივა ევროკავშირში გაწევრიანების. ესეთი ფორმულა შეიძლება გამოიყენონ ნებისმიერი ქვეყნის მიმართ. Მით უმეტეს, რომ დღეს ევროკავშირში არის საუბარი, რომ მაგალითად ევროპული ინტეგრაციის პროცესში აი სტატუსები, რომელიც მიენიჭება, მაგალითად ევროპული პერსპექტივა ან კანდიდატის სტატუსი, ან ასე შემდეგ, რომ მოხდეს მისი რევერსირების შესაძლებლობა. Დღეს გქოთხა თურქეთს მიენიჭეს კანდიდატის სტატუსი და მიუხედავად იმისა, რომ რეგრესის გზაზე წავიდა, ვთქვათ, ძალიან დიდი ხნის წინ მიანიჭეს კანდიდატის სტატუსი 99 წელს, 1999 წელს, წარმოიდგინეთ, 30 წელიწადზე მეტი, ხო, 20 წელიწადზე მეტია გასული, ხო? Და მიუხედავად იმისა, რომ რეგრესი წავიდა, მაინც ის კანდიდატის სტატუსი დარჩა და ის მოლაპარაკების პროცესი გახსნილია და რაღაც მომენტში გაჩერებული. Შეიძლება ასეთ ვერსიასაც განიხილავდეს საქართველოს ხელში. ეხლა არა, ამ ეტაპზე არა, მაგრამ არ არის გამორიცხვი, რომ თუ ნახავენ, რომ წლების განმავლობაში საქართველოს არასრულებს რაღაც მოთხოვნებს, განსაკუთრებით პოლიტიკურ მოთხოვნებს,
da, politicis mimart, motxovnebs, romelis echeba, vtkvat, kveqnis transformacias, demokratiul transformacias, mashin, ratkoma unda, sheleba gaqsis, ro modit mouxsnat evropuli perspektiva, am etapse sakartvelo vera kmaqopilebs da daugulebs. Tkven evrokavshiris pozitsiidan mekitkhavit, magram shesadloa sakartvelos khelisuflebas kondes, vtkvat, rogorc satadarigo gegma, ro ra moxta mashin ai azerbaijanivit ikneba. Kho, nu sakartvelos imaze ve mati sakhelit me ver visaubreb, magram es შეიძლება იყოს შედეგი, მე ამას გულისხმობ და შეიძლება მათ სულ სხვა გეგმები აქვთ, მაგრამ შეიძლება ეს გეგმები გამომდინარეობდეს არცოდნიდან საგნის, არასწორი ხედვიდან ან რაღაც თქვა ცოტა გულუბყვილო მიდგომებისგან. თუმცა ხო გულუბყვილობაში ვერ დავადანაშაულებ დღევანდელ ხელისუფლებას ნამდვილად, მაგრამ არ არის გამორიცხული რომ თქვა მათ აქვთ რაღაც იმედი რომ შეიძლება აქ აი ესე გაძრეს მარტივად გაიაროს თქვა რაღაც ეტაპები, მაგრამ მარტივად ამის გავლა არ მოხდება. Da, ურთიერთობების შენარჩუნება კი ბატონო, შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობები კონდეს, მაგრამ დავრჩეთ იქ სადაც ვართ, ან პირიქით უკანაც კი დავიხიოთ ევროპული ინტეგრაციის ძალას. Სანამ რეკლამა მოგვისწრებს და შემდეგ ბლოკში გავაგრძელებთ უკვე სხვა კუთხით საუბარს იგივე თემებზე, მანამდე მინდა გკითხოთ ბატონო კორნელიაი, როგორი შთაბეჭდილება რჩება დღეს? იკურება, ვთქვათ, აი უფრო ფართოდ რაღაც გლობალური დასავლური კონსენსუსი მასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი არის მტერი და მისგან დივერსიფიცირება, ამ ქვეყნისგან შორს დგომა არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ იზღირებულებები, რაზეც ზოგადად დასავლეთი დგას, შენარჩუნდეს და გაძლიერდეს. კი ბატონო, ამ შეკითხვას ორ ნაწილად გავყოფთ, ესე იგი, რაც შეეხება დასავლეთს, რა თქმა უნდა, დასავლეთში ახლა ბოლო პერიოდში მეტყვით შეინიშნება ესეთი თქვათ ხედვები და დასავლეთისთვის ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის, რომ აი ბოლო დღეებშიც ამაზე საუბრობენ ხო ლიდერები, რომ რუსეთი ამ ომში უნდა დამარცხდეს და დასავლეთი უკვე ფიქრობს და თქვენ იცით, რომ დასავლეთ სახელმწიფოების, დემოკრატიული სახელმწიფოების საერთოდ სისუსტე ეგითვლება, რომ ყოველთვის ყოყმანობენ, ნეოჯერ ფიქრობენ, სწრაფ გადაწყვეტილებებს ვერიღებენ, განსხვავებით თქვათ ავტორიტარული და ტოტალიტარული ხელისუფლების ლიდერებისგან, ხო? Magram, ისინი მთლიანობაში ეს მექანიზმი არის, რომელიც კი ბატონო შეიძლება სტრაფი არ იყოს, მაგრამ საბოლოოდ სწორი გადაწყვეტილებისკენ უბიძგებს ამ ლიდერებს. Და ნუ შეიძლება რაღაცები არ მოგწონდეს ამ ტემპებში ან რაღაც, მაგრამ მთლიანობაში დასავლეთმა დასავლეთს უკვე ნათელია, რომ მიუხედავად იმისა, ხვალაც რომ დამთავრდეს თქვა უკრაინის კონფლიქტი, რუსეთთან ურთიერთობები ესე სტრაფად ვერ აღდგება. Ნუ იქ არიან სახელმწიფოები, რომლებსაც შეიძლება რაღაც ეკონომიკური სავაჭრო ინტერესები აქვს, მაგრამ ვერ იქნება, მაგრამ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა არა დასავლეთთან დაკავშირებით, არამედ გლობალურად მთლიანობაში როგორ მიიღო გლობალურმა სამყარომ უკრაინის და რუსეთ-უკრაინის ომი, ხო? ანუ რეალურად დასავლეთი კი გაიგო ამ იმის მნიშვნელობა, მაგრამ არა ვართ დარწმუნებული და ამას ჩვენ ვხედავთ კიდეც, რომ მაგალითად სხვა განვითარებად მაქეყონება, ანუ სხვა დიდმა ქვეყნა ინდოეთის, ხო, აფრიკაში, სხვა, ხო? ისინი ამას არ უყურებენ ესე როგორც საჭიროა და ნუ ეს დაკავშირებული უფრო რთულ პრობლემებთან, იმიტომ რომ ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებენ დასავლეთ მათი კოლონიური წარსულიდან, იმიტომ რომ ხანდახან დასავლეთით არის ჩვენს ყურადღებას, მაგალითად აფრიკაში უამრავ გენოციდი მოხდა და საერთოდ მათ შორის მათ CNN-ს ხმა არ ამოუყია ძალიან დიდ ხანს და უამრავი მაგალითებია, რომელიც მათ სასარგებლო მოქმედებს, მაგრამ ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ აქ არის ლაპარაკი დემოკრატიაზე ღირებულებზე და როგორც ჩანს ახლა მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთი არის მნიშვნელოვანი როგორც ეკონომიკურად, თქვა პოლიტიკურად, ხო ეს დიდი ის არის თქვა მსოფლიოს დიდი ნაწილი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ეს ინფორმაცია და მხარდაჭერა მოპოვებული იქნას მესამე სამყაროს ქვეყნებში, იმიტომ რომ ისინი არიან დღეს რუსეთის ცდილობს, რომ მათ გამოყენებას როგორც ალტერნატიული, ასე თქვათ, ეკონომიკური პარტნიორების. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა არაერთ ხელ თქვა, რომ საქართველო არ მიუერთდება დასავლეთის მიერ რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს. მანვე განაცხადა, რომ რუსეთთან ომი არ იქნება. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა 18 იანვარს გამართულ ბრიფინგზე შეაქო საქართველოს მთავრობა ვაშკაცობისთვის, რომ დასავლეთის ზეწოლის მიუხედავად არ უერთდება რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს. სერგეი ლავროვს კითხვა პრორუსული ტელეარხის ალტინფო ჟურნალისტმა დაუსვა. შეკითხვა უკრაინაში ომის კონტექსში რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებს უკავშირდებოდა. მოხარული ვარ, რომ საქართველოსთან ხალხს შორის კონტაქტი აქტიურად ვითარდება. ის, რომ გასულ წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი 10%-ით გაიზარდა, მნიშვნელოვანწილად რუსეთის ფედერაციასთან ტურისტული და სავაჭრო
საჭრო ურთიერთობების შედეგია. Ვიმედოვნებ, რომ მალე პირდაპირი ავიაშეტყობინების აღდგენას შევძლებთ. Ვხედავთ, რომ საქართველო, ისე როგორც პრაქტიკულად ყველა სხვა ქვეყანა, დასავლეთის მხრიდან ზეწოლას განიცდის, რომლებიც მოითხოვენ ღია და საჯაროდ რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციებთან მიერთებას და ის, რომ პატარა ქვეყანას და მის ხელმძღვანელობას ყოფნის ვაჟკაცობა თქვას, რომ ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ჩვენი ინტერესებით, ჩვენი ეკონომიკის ინტერესებით, ეს პატივისცემას იწვევს, ამბობს სერგეი ლავროვი. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, რუსეთს ქართველ ხალხთან არავითარი პრობლემა არ აქვს. Ამასთან, მისი თქმით, უდიდესი პატივისცემით ეკიდება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პოზიციას, რომელიც ლავროვის სიტყვებით ტრადიციულ ღირებულებებს იცავს. დიახ, იყო 2008 წლის ამბავი, მაგრამ ისევ ნატომ ითამაშა თავისი როლი, როდესაც აპრილში ნატოს ბუქარესტის სამიტზე მიიღეს დეკლარაცია, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საქართველო და უკრაინა ნატოში იქნებიან. Კაშულს ემოციები აეშალა და გადაწყვიტა, რომ მორჩა ეს ინდულგენცია. თქვე კონდოლიზა რაისი, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი, ჩავიდა ცხინვალის და მშვიდობის მყოფელების პოზიციების დაბომბვის ბრძანების გაცემამდე ერთი თვით ადრე. უკრაინელებს მეტი დრო დასჭირდათ, სანამ ამ ბუქარესტის იმპულსმა იმ ადამიანებამდე მიაღწია, ვინც გადაწყვიტა თავისი ტერიტორიიდან ყველაფერი რუსული გაედევნა, თქვა ლავროვმა. ერთი თვით ადრე, 17 იანვარს, პალიტრა ნიუსის ეთერში მოძრაობა ხალხის ძალის წარმომადგენელმა დეპუტატმა გურამ მაჭარაშვილმა განაცხადა, რომ ნატო და ევროკავშირი არ არის თვითმი ზანი. Თუ დავინახავთ, რომ სხვა მიმართულებით შეიძლება ქვეყნის გაერთიანება ან განვითარება, ამასაც ვიტყვით, არ მოგვერიდება. ჩემი სტუმრები არიან კახა გოგოლაშვილი და კორნელი კაკაჩია. Მადლობა კიდევ ერთხელ, ბატონო, თქვენი დროისთვის. პრაქტიკულად სადაც შევწყვიტეთ საუბარი, იქიდან საუბარი გამოვიდა ზუსტად აი ამ განწყობების, ამ გახმოვანებული გზავნილების კვალობაზე. გკითხეთ სწორედ, რა შეიძლება იყოს ეს საქართველოს ხელისუფლების პოზიცია, შეიძლება თუ არა, რომ ისინი სხვა ალტერნატივასაც იხილავდნენ საქართველოსთვის, ვიდრე ეს არის უშუალოდ პირდაპირ ევროატლანტიკური ინტეგრაცია საქართველოს. თუმცა ამ კითხვაზე მივიღე თქვენი პასუხი. რაც შეეხება ლავროვის განცხადებებს, ბატონო კახა, მან შეგვახსენა 10%-იანი ეკონომიკური ზრდა და თქვა, რომ პატივისცემას იმსახურებს საქართველო თავისი პოზიციით. Ну, რა გითხრათ, აბსოლუტურად აბსურდული იყო ყველანაირი არგუმენტი, რომელიც რალორმა წარმოადგინა. Რა თქმა უნდა, იყო შეკვეთილი კითხვა და მზა პასუხი ამისთვის, ну, შიდა მოხმარებისთვის, ალბათ სოფლიოსთვის ნერვების მოსაშლელად და ასე შემდეგ. Მე მგონია, რომ რა ვიცი, სერიოზულად არც უნდა აღვიქვათ ესეთი საუბარი, თუ მაგრამ სამწუხაროდ არასერიოზულადაც ვერ მიუდგებით ესეთი ტიპის განცხადებებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაც დიდი პოლიტიკის ნაწილია თავისთავად და ჩვენს ბედთან არის დაკავშირებული, როგორც ქვეყნის. არაფერი კარგი იმაში, რომ ლავროვი რაღაც დადებით ამბობს საქართველოზე, აქ არ არის, რა თქმა უნდა. პირიქით, თუ ვიღაც ცუდი ადამიანი შენ გაქებს, ესე იგი შენც არახარ მანდა მაინც კარგი, ხო? აქედან გამომდინარე და თავისთავად. მერე მეორე, რა თქმა უნდა, ტყილებს საუბრობს და ისე არ არის ისე ცალსახად მდგომარეობა. ლავროვს უნდა წარმოაჩინოს საქართველო თავისთავად, როგორც თითქოს რუსეთის თანამოაზრე. Კიდე უფრო დიდი, ესე ვთქვა, დაპირისპირება შექმნას უკრაინასთან, კიდე უფრო გააფართოვოს აი ეს რაღაც უთანხმოება, ვთქვა, საქართველოს მთავრობასა და უკრაინის მთავრობას შორის, მოახდინოს დისტანცირება, უკრაინელ ხალხს განცდა, ესე ვთქვა, ჩაუნერგოს, რომ საქართველო მათი მტერია და აი ესეთი თამაში მიმდინარეობს, რა თქმა უნდა. მე მეშინი ერთი რაღაცის, რომ რადგანაც ამდენ ენერგიას ხარჯავს აი ამაზე, ვთქვათ, რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, მთლიანად რუსეთი, აი ესეთი იმიჯის შექმნაზე, ხო არ ამზადებენ რაღაცა საქართველოს წინააღმდეგ? ანუ ყველანაირი ცინიკური, ესე ვთქვათ, ნაბიჯი და ცინიკური განზრახვა შეიძლება განვიხილოთ და შეიძლება ესეთი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ვიმსჯელოთ ესეთ შესაძლებლობაზე. იმიტომ რომ მე შეიძლება ყველაფერი გავდეს რაღაცა მომზადებას, აი ვთქვათ, იგივე რუსეთის აუდიტორიისთვის.
Anu, Ucraina și șeciat hot zad de boda iseru, Ucraina le vida rusebi, are anerti halhi, ciuen guihuar sertmaneti, da se șemdec, de ehla i give saubar mi din eros, cartulebi sa cartulos mi mato, ciuen guihuar cartuli halhi, da ciuen aragog sarana eri da prispe vadragața, da patere ragața, armoiți o nebătuscat, nu, sabologiam și magalte ce urtam, tauroba, ert ragat sancția, scho. Da, შეიძლება ეს მრავალი ამის ორკესტრირებაც კი შეიძლება და შეიძლება ამას მოყვეს ინტერვენცია ვთქვათ რუსული ჯარების შემოსვლა და ჩაყენება საქართველოს. აი ამ ფონზე რაც ბატონმა კახამ ისაუბრა ბატონ კორნელი ვთქვათ ავიარეისებთან ავიარეისების შესაძლო აღდგენასთან დაკავშირებით რა გზავნილებიც გვესმის ხელისუფლებისგან და ზოგადადაც ვთქვათ რა ტიპის პასუხებიც დაბრუნდა ლავროვის ამ განცხადების შემდეგ, თქვათ, რამდენად გონივრული და საღაცრთან ახლოს პასუხები იყო? Პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ რუსეთის პოლიტიკა, რომელიც საქართველოსკენ არის მიმართული, არის ტრადიციული მისი პოლიტიკა, რომელსაც მათრახისა და თაფლაკვერის პოლიტიკას უწოდებენ. Ნუ მათრახი 2008-ში უკვე იწვნია საქართველომ და ეხლა მათი აზრი დადგა აი თაფლაკვერის პერიოდი, მით უმეტეს როცა საერთაშორისო იზოლაციაშია და სწორედ ეს არის გარკვეული რისკი, რომ ისინი ცდილობენ მოთაფლონ, ანუ ქართული პოლიტიკური ელიტა, რაღაც სუმბურული, რაღაც ამ ეკონომიკური იმებით, მათ შორის თქვათ აი ამ ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით და ეს არის გარკვეულწილად საფრთხე და სატყუარა იმ თვალსაზრისით, რომ რა თქმა უნდა, თუ ეხლა აღადგენს რუსეთი, ამაში თქვა ტრაგედია არ არის, მაგრამ პრობლემა იმაშია, თუ როგორ ხედავს ამას, ანუ ის ამას ხედავს როგორც ინსტრუმენტს თავისი პოლიტიკის გაძლიერებით და ჩვენ გვახსოვს, რომ 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთმა დაკარგა საქართველოს პოლიტიკურ პროცესებზე გავლენა. Ანუ ეხლა გვყავს რაღაც პრორუსული პარტიები, მაგრამ მათ არ აქვს ისეთი ძლიერი გავლენა, ეხლა ბოლო პერიოდში ცდილობენ მოიპოვონ, მაგრამ როგორც თქვა წინათ იყო, ხო? Და აქედან გამომდინარე, მათ დაკარგეს ეს გავლენა და ეხლა ცდილობენ ეკონომიკის მეშვეობით ეს გავლენა დაიბრუნონ, ხო? Mă ciorisi 100%-iani zda romză sau bariaris. Ce în cargă dumne da picte tro site mi udivar, anu ce în zadu art magalitet cu ați copst, hoal rom magalitet druset mă și moctavazos, la să se fac tavazome, anu sine chiar tavazome rotcat, da, ai acari zuta riske biro, hanaham ce va ștabi cele baro, dreonel, heli suplimente, mihoiba, șevar na disai, irveli etapis martuelo bis period, sau este mas egonaro, ai ce în conflicte bis casare biro, moscoși de cremci, roste, nu ce în glasul meu, rogodam. Და შევარნაძე იყო ეს პირველი ადამიანი, რომელმაც ნატოს კარს მიუკაკუნა, ხო? Იმიტომ რომ მიხვდა ისიც კი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენურად იცნობდა ამ კრემლის კულუარებს და ესე მგონია, რომ რაღაცა ტრეზე ტრიალებდა, ეხლა ხელისუფლება რაღაცა ფიქრობს, არ ვიცი, რაღაცა ხანდახან ისეთი შაბეჭილება იქნება საზოგადოებაში, რომ რაღაც არაფორმალური კონტაქტებით, რაღაც ამ მოსკოვთან რაღაცები, რომ თითქოს რაღაცა შანსი არის ტერიტორიული მთლიანობის და რუსეთის შეიცვლის. Ამ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მათი ოფიციალური პოზიციაა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს სამი სახელმწიფო. Საქართველო უნდა შეგუზნოს, უნდა ცნოს და ამის შემდეგ, ანუ რეალურად ჩვენ რას თავაზობენ, ხო? Ამ ეკონომიკური და ვაჭრობის სიმაზე, რომ ჩვენ შეუერთდეთ, ჩვენ კი არა, უნდა შემოგვიერთდეს ცხინვალის რეგიონი და არა, ჩვენ შეუერთდეთ აფხაზეთს და თქვა ცხინვალის რეგიონს. ეს არის ესის რაც ჩვენს ეროვნულ ინტერესებში არის, ეს გვინდა ჩვენ და ამის გამო თქვა მაგალითად თუ გვექნება 20%-იანი ზრდა ეკონომიკის და რა, ანუ ეს არის რა ჩვენ გვინდა, თუ ჩვენ არ გვექნება დამოუკიდებელი სახელმწიფო, ჩვენ თქვა არ გვექნება ურთიერთობა დემოკრატიულ სამყაროსთან და განსაკუთრებით რას ვეუბნები ჩვენ ახალგაზრდა თაობას, რომელიც ბოლო 30 წლის განმავლობაში გაიზარდა, რომელიც საერთოდ არ იცნობს რუსეთს. მე მაგალითად უნივერსიტეტში ვასწავლე ხა ამ თაობისთვის, საერთოდ რუსეთში ნამყოფიც არ არიან, ხანდახან ენაც არ იციან. მათ შეუძლებელია ამ თაობა მიცხოვროს ტოტალიტარულ გარემოში, როგორც დღეს რუსეთია. აქეთკენ მივდივარ ჩვენ, ანუ ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი. აი ეს არის კითხვები, რომელიც პასუხი გვჭირდება ჩვენ, იგივე ხელისუფლების ხედა. გასაგებია პრაგმატიზმი, პოლიტიკა, რეალ პოლიტიკა, ყველაფერი თეორიების დონეზე მშვენიერია, მაგრამ არ უნდა დაგვეძლოს ჩვენი ეროვნული ინტერესები რა არის, ხო? Ანუ ჩვენი მოვალეობა ის ხო არ არის, რომ თქვა რუსეთის ინტერესები გავითვალისწინოთ. გასაგებია იქ რაღაც გეოპოლიტიკური რაღაც ისე კოჭი გაუგორო რაღაცები, მაგრამ ამას შედეგი ხო უნდა ქონდეს და შედეგს რას ხედავთ? ყოველდღე ბორდერიზაცია გრძელდება, არავით არის ცვლილება არ არის რაღაცა და მაშინ უნდა ვიკითხოთ, რამდენად პროდუქტიულია ეს პოლიტიკა. Თუ ერთადერთი შეიძლება უბრალოდ აი ბატონმა კახამ ძალაკიდეს, რომ თქვა შეიძლება ეს იყოს რაღაც პროფილაქტიკური ის, რომ თქვა ხვალ არ დაგესხას თავს და ეხა რა თქმა უნდა ესეთი რისკები არსებობს და ამის გარანტია რა ვის არ აქვს, მაგრამ თუმცა რუსეთს ჭირდება რაიმე ტიპის ლოგიკური მიზეზები იმისთვის. ისე რომ მე მაგათი უფრო მეშინია, რომ რუსეთს რა ჭირდება საქართველოს დამართებაში, ეს არის ამ თუმცა უკრაინის ფონზე მას ჭირდება ეგრეთ წოდებული success stories რო ძახიან ინგლისურად, ანუ წარმატების მაგალითი, რომ აი ნახეთ, აი მე მქონდა, ჩვენ მქონდა ომი რუსეთთან, ისა საქართველოსთან, აი ესეთი სიტუაცია იყო, აღიერ რაღაც, მაგრამ აი გონზე მოვიდა და გახსოვთ რომ ეს სიტყვა გამოიყენა კიდეც, ხო, ერთ-ერთმა ისა ოფიციალურმა პირმა,
gonze modi sakartvelo da ai es aris magaliti ukrainistvis imito es omi damtavrdeba tken slavi khalki khat chven manits ertat unda vitkhoro da ai tu sakartvelo movida imis shemdeg ra chven is davsajet gonze tkvens igive ragats mogitsvet khoda ai es aris dirtadi mesidji da gzavnili romelis mas unda soplius gaugzavnos da mat choris ukrainas Că bătăi noi, rătăm câteva gazliere, bătucat răgaz, mă duc să dau arcot pe îndepăr mite biscor, magalita, bătucat rusetis bazris careșe, bătucat sacartuelo veir gădar ce băcăm, mașină de sat, bătucat cu absorbiata secuțiile zembargos, magaliti da gădar ce, sacartuelo da gădar ce, iară imișem de cartul maguino, mahali bazrebi, ipova, saertot DCFTA istema, zamuici. În planze da absolutura susuat ipis și să dileblobebi ca ucinda sacartuelos. Radom aris rtuli, amis dagereba, să văd cu atrom, că sacartuelos aps, scoagza, uketesigza, vidre surseze, tamogidebuleba. Rtuli s-a tkmeli, radkom, da mi to ruac marto. Nu, gasagebierom, tauroba sa aks arceuli, garcoeuli, gzada, nu, unda ruseta, nu, pro gagrma, usurtier to vida, etroba maseve im business, da im, tu cat ragaț, finansur elita, romelist, tu cat dres, ufruaris, helisoplevis garșemo, ragaț nairat, citrot formi rebuli, mati interese, bizalat business interese, mecelat ruseta, analiz, da cauși rebuli, da. Escola perzalină tulia, atunci când analizistul. Pe vreo tu prozinelia, iset magalgan, uitare bol bazrebze, șehceva, șeni, tocat, șesadzle blobebit, rogoricari, tocat, euroca, șiris bazari, an serb, trinet, europist, tocat, bazrebi, an tugnebat, gan uitare bol, ca nebis bazrebi, magram, hoarse, us mesame, ca nebis, an uikita, ce ileba, reba, ho, orientiri. Subrat, ruseti, aris, mesame, ce ileba, mesame, sam, haros, ca nas, adat, bazrebi, naklebat, montronia, haris, hismima, Tu ai tragat zahali tehnologie, bismi martda, promagal tehnologie, producții, bismi mart, naklebi od mumtchovnia, da, ma vedru sari zale nahlo, čuente, nam subjektur mizei sa aks, nu, čuente, aks, meti gamostile, bazda, itsnobe, nenobrivi sa kitchi, sari, kontakte bismi sa kitchi, da, se šemdek, mitume de sroi, hadzale, beri rusi turisti, ce am odis, da, mat biznesmene, bismi mogu, ba, da, și de comunicația meti hteba, odkva rusetis musahle, ba, sta videre, ne bismi scoasta, nu, post sapčo, tako e cana, varda, tavi stava, tehla, alba, tigive probleme, biar se obs, șuazia și istru, da, nu, sopheci, tavi stava, da. Postabilitatea cu care ne pistuiesc martevi arări. Adică unda este transformire bada, să ai tăișori să bazrebze, uproactiv urat gasla. Și ele ba obiecturi mizeze bicaris. Magram, Israel, șem politicii de gaun din Ariama, schelunda șeuz, comitorul Eurocaușe și Gatsevrie ne base, gulisos, funcțiul integrației, spiru Erikși. Da, funcțiul integrației, tu sa ciro, beti sa va ciro urtier to vidam, da, ac politicuri mizanitski și izreba, tu ca ceau toalătru aris. Și să acționăm maximal rotunda și eu sunt ostaurobam heli, imestrum, rațmeti companie, gava, tot Europis bazrepze, rațmeti Europului companie și eu sunt acționăm. Echla, Ganshoeva, Shevhedot, Europului da. Tu gnevaut americului an răgaz ganuitare boli care gnevi deșe musulii companii deșe muac su axali tehnologie deșe muac axali nou xaușe deșe muac tu gnevaut urtiertobe bise axalit esebi shromiti urtiertobe bise axalit esebi uprotana medroveda uprot civilizabulit esebi deșe muac ai nașete că tu cât uzchor companii deșe tu Europol companii deșe dacă cum boli adamiene bise tu cât Comare obada, a tu cat schwa investiție, bici chemusul, magel mesame cu care mi-a chemusul investiție, bici tu cat kneba utesi, cu tu cat Saudi Arabeti, instead me, tu cat nu finanțuri cel bine zanganui tare boli, magram tu cat democrații în context și da, thane me de modernizare, sai politicuri modernizare, tu asa zic, naclebat zanganui tare boli cu care nebi. Am de macaris, tu cat cheile barse, vodes prioritate bii, romletat realizării aris saciro. Magra, mitebi rator ceva, tkveni, mitebi rator ceva. Ce mi s-a zis, mitebi istoret gamul din Europa, psihidan rom, gdzelvadiani, hedvis magivrat, hdeba, moklevadiani, hedvebis lobireba,
მოკლევადიან პერსპექტივაში, ხო, აი ეს პრაგმატიზმი, ხოლოდ მოკლე და საშუალოვადიან მაქსიმუმ, ნუ 3-4 წელი, 5 წელი მაქსიმუმ, აი ესეთ პერსპექტივებში ხდება, მაგრამ ის რომ ქვეყანა ვითარდება და მოთხოვნა რომ გაიზრდება მოსახლეობაში და ეს მოთხოვნა აუცილებლად იქნება დასავლეთისკენ მიმართული, ჯო მაგალითები არის, ვთქვათ, ბალტიისპირეთის ქვეყნები, იგივე ვთქვათ, უკრაინას, მოლდოვას დღეს უკვე ევროპასთან აქვს ვაჭრობის მოცულობა 50%-ზე მეტი. Moldova s-a arătat 65% ex amuzdat cu ahlodeba, misi moțuloba, Europa s-a arătat, rusul bazarze, ico, isi smibmuli, ta vizdrose, Ucraina, ico, rusetis bazarze, mibmuli, ehlaris, ormuzdat cu 20%, s-a arătat, misi vaciurubisa, Europa s-a arătat, s-a arătat, s-a arătat, s-a arătat, s-a arătat, anu sadundat, vistanundat, comunicația, vistanundat, vaciorba meti, da, și unde. Da, amas cirdeba, tavistavat, cirdeba, talagebuli politica, taurobis, helisuplevis politica, romelis, amas, ca atarev, stanvim de vrulat, da, muizida, sahsrev, sam politici, sa stuat realizații. Metim capio, bak cirdeba, vistanguinda, bat nu corne, și geamă, vistuski, bat salin, salin, sa da drogă, ubrau, drogă, este magonim situația, zrodi se pacienți, ac seriozul i dava lebă, da, sa dava lebă, sa operație, da, am dros cama cu ce bilitul ți-am curnat. Da, acolo este situația, s-a cartul uscat, s-a cartul uscat, a egrit o deputație, s-a armat simt auroba, romul s-a arșeut, le-a magazinat investiții, bi moi zi, dosta, amit, on picrops, mokleva dian miznebze, mokleva dian miznebze, da, și da, politicul imat, s-a cartul uscat, s-a inače uz nebismir pasat, ucă mesa meva di tari, s-a cartul uscat, da, mas ara interese, s-a șvalova diani, da, zelova diani, gegbe bi cotnis ganu tari, bis mačori strategiuri. Stored amitari gambi, robul iscola perida, e sariu pro, ia, ahlo, aset cu at misasuleli, arts haris sitqovs es bazari artserapi magram isini ver sazgravin riskeps romelis dakavshirebuli am qualapers anu es iapi pulis ar iqos kho es iapi bazari mas ak tavisi fasi qoe magalitebi daugrovdat rom realurad ekonomika aris politika ratmaunda isini indena darian ati vitro partiuli interesebit da kan kheqnis khelisuglebas chenarchunebis jinit ro ai am sva riskeps agar uqorebs uke aravin da ai es aris rats khravs khelisuglebas da zogada kartul politikas bolo periodshi Sarmat simtauroba, s-a interesat. S-a interesat. S-a făcut praza ico. Salim Didi Madloba, romicavit, ce-mi ta nertat, Cornelica Gacia, Sakartvelos Politikis Institutis directorii, dacă aha Gogolașvili, Rondelis Pondis, Europulicul Levebis Centris, directorii, ce-mi ta nertat.